Regulirebeli comisia ehmareba ჩვენს ucrainel მეგობრებს, ucrainel halks, ჩვენ nahet საჭიროებები, რომელიც მათ გააჩნიათ და შესაბამისად განახორციელით სხვადასხვა საქონლის შესყიდვა. Დღეს იგზავნება ეს ტვირთი, რომლითაც ჩვენს ასე ვთქვათ მორალურ და მეგობრულ მხარდაჭერას გამოვხატავთ ucrainელი ხალხის მიმართ და მეორე მხრივ მომავალშიც თუ ამის საჭიროება იქნება, კომისია კვლავაც იქნება ჩვენი მეგობრების გვერდით.